პროფესორმა ალბერტმა ასისტენტი შაკო მაშინა იყვანა, როცა უკანასკნელმა პროფესორს მასტურბაციით ენერგიის მიღების მისეული მეთოდი გააცნო. მორფიკი წარმატება, ასპირანტო შაკო, შემართლაც ტრაკო. მე მორჩი ჩემ ახალ გამოგონებას. ახლა კივერია მართლაც გაწყინდება. რა გამოგიგონეთ პროფესორო? მე გამოვიგონე ხსნარი, რომლის მიღების შემდეგაც დედამიწაზე ვეღარავინ თვის ტყუილს. დედამიწა შეიცვლება. სიმართლის ელექსირი? ანჯერა. დიახ. როგორ თუ არ გჯერათ? ანჯერა. მაგრამ მე ბევრჯერ დამიმტკიცებია თქვენთვის, თუმცა ახლაც დავამტკაცებ. ჩემ თავზე გამოვცდი როგორც ყველა ნამდვილი დიდი მეცნიერი. მაშასე. კითხეთ, კითხეთ ახლა ვერავე. სა. ვინ ხართ თქვენ, ბატონო პროფესორო ალბერტ? ხლე, ეგ ადრე გიქვია ჩემთვის, ასე რომ მატყუოთ. ასე არა, მაშინ თქვენ თვითონ დალიეთ და ხო უკვე მეკითხავთ, თუ ვინ ხართ თქვენ. იმედია თქვენ თავში მაინც არ გებარება თეთრი ასპირანტო ტრაკო, შაკო. რა პრობლემაა? დალიეთ. მაშასე. ვინ ხართ თქვენ? მე ვარ ნაბოზვარი და ჩათლა. ხედავთ? კიდე ერთი კითხვა. ხამხამობით დისერტაციის დასაცველად ვინ ხართ? არა. თქვენ ძოლთან დავდივარ. გეხმარებათ ხო? არა, სექსი მაგლა იმერამ წირს. შენ გაცმისაც რას ნიშნავს? ხლაპო! კი ვიცი, ჩემი მხრიდან ეს არაკაცული საქციელია. ვიცი, არაკაცული კი არა, ეს გამარჯვება, გამარჯვება! ეს გამარჯვება! მოიგეთ, შენკა! გამარჯვება, რუსო, რუსო! კითხეთ ახლიდან! ვინ ხართ თქვენ? ხლე! თქვენ ვინ ხართ? ჩათლაკი და ნაბოზარი! ჩათლაკი ხართ გამღობო? მე მეუღლეს თან! რა წესები თქვენ? ნაუხო! ბატონო პროფესორო, მოიგეთ! წინ შემდეგი აღმოჩენისკენ! კიდე სად, ბატონო პროფესორო!